Ასაკი მალე ქართულ კინოეკრანებზე ახალი ქართული ლირიული კომედია გამოვა ბევრი სიყვარული და ბევრი მუსიკა. სიუჟეტი ნაცნობია მდიდარი გოგოსა და ღარიბი ბიჭის სიყვარულის ისტორია. ფილმის რეჟისორი დავით იმედაშვილია საუნდტრეკი კი ჯგუფ მგზავრებს ეკუთვნით. ახალი ქართული ფილმი კინოგაქირავებაში გაზაფხულზე გამოვა. მი ვალ მიყოლი გზას თავადაც არ ვიცი რას ფიქრობ რა ეს მელოდია თავყვება თან მივდივარ მიყვები ცხოვრების გზას ამ ადამიანებს ქალაქი აერთიანებთ როგორც ფილმს ერქმევა ოცნების ქალაქი პატარა გოგონას მიმრუებს თავს არც ვიცი რას უბრალოდ ესაა კინო გადაღებები თბილისის ერთ-ერთი სახლის სახურავზე მიმდინარეობს. რადგან დრო ცოტა, სამუშაო ჩვეულებრივზე ინტენსიურია. ამიტომ გეგმა ბოლო კადრამდე გაწერილია. და რადგან ზამთარია, ღია ცის ქვეშ საკმაოდ ცივა. ამიტომ ყველა ისეთება, როგორც მოუხერხდება. ცხელი წყლით. ცეცხლთან. ან იმით, რაც უკეთესად გამოდის. ჩემს ქრისვადან ხარს ამ შემთხვევაშიც ჯერ იდეა გაჩნდა და მაშინვე პირველი შეკითხვა. როგორი სენტიმენტალური. ვიტიროთ, ხო ცოტა ვიტიროთ. ვიცინოთ. და კიდე ვიტიროთ. აი ეს პირველ შეთანხმებას სცენარისტის პატიმრობა მოყვა. მოვიყვანე ოფისში ჩავკეტეთ. რამდენი ხანს დაწერეთ? თვეში, ერთ თვეში დაწერა სცენარი. ყოველ დღე გავდიო. მე გაიყვა რომ საქართველოში კინოსთვის ფული თანდათან აღარ ენანებათ. ფული აი ეს თავისი ნაშოვნი ფული ჯიბიდან ამოიღეს, გვენდნენ. და ჩადეს ჩვენ ფილმში რა გამოვა არიციან ბიუჯეტის მიხედვით განისაზღვრა გადამღები ჯგუფის ამბიციებიც წინასწარ არ გვაქვს შეკვეთილი კანში ბილეთი და არ შეუკვეთავთ ამ ფილმზე არასდროს თავარი მაყურებელმა შეუკვეთოს დარბაზში ალბათ შევკვეთილი კაი ამ სცენარის მიხედვით რამდენიმე თვეში ქართულ კინოეკრანებზე ლირიული კომედია გამოვა 90 წუთიანი ციფრული კინო დიდარი გოგოსა და ღარიბი ბიჭის სიყვარულის ისტორიას მიყვება. რა საბოლოო ჯამში მაინც ზღაპარი გამოდის, იმიტომ რომ თვითონ სიყვარულის ხო ზღაპარია რა. როცა გიყვარდება ადამიანი უკვე ზღაპარში ხარ და მე ეს ზღაპარი ხან ისე ვითარდება, ხან ისე და ჩემთვის კარგად ვითარდება და კარგად ვთავრდება. როგორც აშიკო იტყო და იგი არის კონკია და მე ფაქტიურად გამოდივარ პრინცი. მისი სცენარის მიხედვით. სახიობები მიხარ ჩამოვთვალე. მე მიგრიკა და მიშა. გზავრების 15 კაციან შემადგენლობაში სამი პროფესიით მსახიობია, მაგრამ თავარი გმირის მეგობრების როლების თამაში დანარჩენებსაც არ გაუჭირდებათ. მათთვისაც ნაცნობია ამ სცენის მოცემულობა. სარეპეტიციოდან გამოგდებული მუსიკოსები სახლის სახურავზე დაბინავდებიან. ცნობილი სიმღერა ფილმის საუნდტრეკია, მაგრამ ფილმში ბევრი სიყვარულის გარდა ბევრი მუსიკაც არის. გზავრებმა ოცნების ქალაქისათვის უკვე 6 ახალი კომპოზიცია, ფაქტიურად მთელი ალბომი დაწერეს. პრინციპში ანუ თავიდანო შევთანხმდით ფილმის კონცეფციაზე, ასე ვთქვათ, რა რო არის ლირიული რაღაცა სასიყვარულო ფილმი. ძალიან მაგარი. ხო, ძალიან მაგარი რა ნიშნავს ამ ფილმს? ძალიან მაგარი ისტორია არის, ძალიან მაგარი პირველი. არა, ისტორია მართლა. გვიხარი აქ ყოფნა, აი ბოლის მიხარია, დედას აი მიხარია. ძალიან არია ბოლი. იმიტომ რომ ისეთ ხალხთან მუშაობ და ნიჭიერ ხალხთან მუშაობ. აქინა გამომდინარე სიმღერების ხასიათი არის რა. ანუ ისეთი სადღაც 11 საათი მუშაობ მე თუ არა და ამას მიუძღვნობ ჩვენ საერთოდ. რა შეკრულია და აი კოლექტივი ვარ. არც ვიცი რა. კოლექტივში ბევრი ცნობილი სახე შედის, ბევრიც ახალი და ადვილად დასამახსოვრებელი. სასაცილო მელოდრამაში პერსონაჟების სათვალავი თავად რეჟისორსაც აერია, მაგრამ ზუსტად იცის, რომ არაერევა გრაფიკი. გაზაფხულზე სურათი კინოგაქირავებაში გამოვა და თუ გაუმართლად, მაყურებლის ტაშიც ისეთივე მწყობრი იქნება, როგორც ამ სცენაშია. იმედი ციყვარულზე რუსთავი